Saakashvili, Somkhetis prezidenti, statias am sataurit somkhuri gamotsema lragiram am akveqnebs. Jurnalisti Naira Arumiani tsers rom or kveqanas shoris urtiertoba tandatan itsvleba da Rusetidan shtagonebuli antipatia sakartvelosadmi adgils sag azrs utmobs. Arumiani aghnishnavs rom sakartvelodan chamosuli misi tanamemamuleebi sakartvelos zarmatebaze mudmivad uqvebian. Jurnalisti tsers rom misi natsnobi momoval archevnebze qvela kandidatis gaadakhazvas da ik Saakashvilis არის მითითებას გეგმავს რათა სომხეთშიც ისე შეიცვალოს სიტუაცია როგორც საქართველოსში განსაკუთრებული ყურადღება სტატიაში ახალი ავტობანის მშენებლობაზეა გამახვილებული საქართველოს პოლიტიკა არამარტო შიდა რეფორმებზე არამედ სომხეთთან ცალკეული პრობლემების გადაწყვეტაზეა მიმართული ყოველ შემთხვევაში ხმები იმის შესახებ რომ საქართველო მტრულად არის განწყობილი სომხური პრობლემის მიმართ ნაკლებად დამაჯერებელი გახდა მას შემდეგ რაც ახალი თანამედროვე ავტობანის მშენებლობა დაიწყო რომელიც რეგიონს როგორც თბილისთან ისე სომხეთთან აკავშირებს არც ის არის საიდუმლო რომ ეკონომიკის ლიბერალიზაციის შემდეგ საქართველოში სომხური კაპიტალის მიედინება და ქართული მხარეც ყველანაირად ცდილობს ამის ახალისებას ფოჩი თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნითა თუ მომგებიანი ტენდერების შეთავაზებით წერს ჟურნალისტი.